Мога само да ви сме го друго. Трябва да видео, че ми да е цали едно с нова тема за гесалбот. Вала с Мокцунс компания е при сармо е були телефоне, да ахали модели с гамо сви с бео чуен ганс вина трябва, кону да е саоц на бо гаджети. Чуен си глюар се вогони се тия дамяне ми сту с айпони хвела перзене тия да рад скола за гесалцария, а се та дамяне с ахали айпони смокове ми сту с цармо генелим скорпис гагеба ще узлият. Сцоред ам темазе висаупет, дрез да гачуенет ад хвелазе сулелур сакциелз адамияне бизган рац мат чайднез ахали айпонис гамо. Хвелаз, вид ухолет видеоз да моментчи мисмент, хоп ар да гауцтет видеоз да лайкева, да архиз гамоце. Ес чуенту из цалия мишнолуани. Моклет, ва лайкет хвела. Германел сколиз мосталвес тевзаобиз дрос тависи ахали айпони чауарда аузши. Man gadaçvita daeshro tsqali aushi da ase moezebna tsinatqit naqidi iPhone. Moitana tsqlis sakatchi tumbo da amokachuli tsqali sajaro toaletchi gaushu. Samtsukharot iPhone-i mains veri pora, sanasrot mis problems soliduri jaremis gadaqta mouciat shvilis am sanktsielis gam. Israelis aeroportchi daqaves khali romelis mebajeebs utsnaurat putkuna moechvena tsels kvemo. Gachkhrikes da kolgotebshi 44 tsali iPhone-i agmouchinis, romidanats gaqilu shemtkhovashi did mogebas elodeboda dakavebuli. Chineti ert-ertim kveqanatagania, romelsats mozinavi adgili uchiravs iPhone-ebis gaqiluashi, magram zviradgirebul gadgetis shezenis shesazleloba arts tu bevr adamians aqs am kveqanashi. Shanghai-s tskhorebma tsqilma sakutari akhalshobili bavshi iPhone-i sanasrot gaqinis. Politsiis snobit isini sotsialur kselebshi bavshi dabadebamde aketebnen ganzkhadebas pataras gaqiluaze. Фактурат ისინი ბავშვი აუქციონს აცხადებდნენ ვინ უფრო მეც გადაიხდიდა. მათ აიღეს ფული და მაშინვე ახალი iPhone იქნეს. მოგვიანებით ფაქტი იმით დაასაბუთეს, რომ მათ მესამე ბავშვის გაზრდა აღარ შეეძლოთ. ახალგაზრდა მამაკაცმა ხელის ერთ თითზე იმიტომ გაიკეთა ოპერაცია, რომ iPhone-ის სენსორულ ეკრანზე შეტყობინებები უფრო ადვილად დაეწერა. შედეგად მისი თითი ქალის ლამაზ თითს დაემსგავსა, გახდა უფრო თხელი და ნატიფი. ეს ფაქტი ნამდვილად იმსახურებს ღიმილს. კლავ ჩინეთი სადაც iPhone-ისთვის ტრაგიკული შემთხვევა მოხდა. ერთ გოგონას ქუჩის ტუალეტში iPhone-ი ჩაუვარდა. მისმა მეუღლემ მოწყობილობა რომ გადაერჩინა, ჩავიდა რეზერვუარში, სადაც ფეკალური მასები გროვდება. იმდენად ღრმად აღმოჩნდა ამ მასებში, რომ მალე გაუძლებდა სუნთქვა და გონი დაკარგა. რომ გადაერჩინა ის რეზერვუარში დედამისით ჩავიდა, მანაც დაკარგა გონი. ამის შემდეგ თავად ამნაშავე ჩავიდა. მიყვნენ мама და ორი მეზობელი. ფაქტის შემსწრე ადამიანებმა თოკი გადაუგდეს და როგორღაც ამოიყვანეს ყველანი. მაგრამ საავადმყოფომდე ხმარი და мама გარდაიცვალა. არაა ცნობილი ტელეფონი იპოვეს თუ არა. პოლონეთის ერთმა მოქალაქემ საკუთარი თითქმელი იმიტომ გაყიდა, რომ ახალი iPhone-ი ეყიდა. მისი თქმით თითქმელი მაინც ორია და რა საჭიროა ორივე. ახალი iPhone-ი კი იმდენად კარგია, რომ ძნელია მასზე უარის თქმა. საინტერესო ახალი მოდელი რომ გამოვა, მე რას გაყიდის. ეს ამბავი ნამდვილად გადააოცეთ. გოგონამ სამკვარი მიზნისთვის რომ მიერწია და iPhone-ის ახალი მოდელი ეყიდა, არც მეტი არც ნაკლები საკუთარი ქალწულობა დათმო სრულად უცნობთან. ალბათ მისი მოსაზრებაც ასეთი იქნებოდა. მერე რა რომ დათმო, როცა იქნებოდა ხომ უნდა დაეთმო. წინააღმდეგ შემთხვევაში სანატრელი iPhone-ი დიდხანს არ ეკნებოდა. გასაოც არის. ბევრი მომხდარა ისეთი ფაქტები გოგონები ამ გაჯეტის სანაცვლოდ ხალხ მრავალ ადგილებში რომ შიშვდებოდნენ. მსგავსი ფაქტი ერთ-ერთ ღამის კლუბში მოხდა. გამოცხადდა კონკურსი ვინ გაბედავდა საჯაროდ გახდა ახალი iPhone-ის სანაცვლოდ. ერთმა თამამმა გოგონამ მაშინვე დაიწყო გახდა. როდესაც ყველაფერი დაასრულა, მას მართლაც გადასცეს დაპირებული. ოღონდ მხოლოდ 5 ახალი iPhone-ის. გოგონამ სხვა რომ ვერაფერი მოიფიქრა, ისტერიკული სიცილი დაიწყო და პრიზი აიღო. მოხდა ასეთი ფაქტიც. შეკრებილ მეგობრებს შორის ერთს ახალი iPhone-ი ჰქონდა ნაყიდი. მან მეგობრებში ხუმრობით აღნიშნა, რომ თუკი რომელიმე მათგანი თიც მოიჭიდა თავის ახალ iPhone-ს დაუთმობდა. ერთ-ერთმა მისმა მეგობართაგანმა მართლაც სადა დანი თითის მოჭრა. მოქმედება სისრულეში იქნებოდა მოყვანილი iPhone-ის პატრონს დანარომარ წაერთმა, მაგრამ ინციდენტი მთლად სასიამოვნოდ მაინც არ დასრულებულა. გაჭრისას ყესი დაიზიანა და თითი საოპერაციო შეექმნა. მან როგორც დაზარალებულმა iPhone-ი მიიღო. დღეისათვის სულ ეს იყო. დარწმუნებული ვარ ვიდეო მოგეწონათ და ყველა მაყურებლისგან ველოდები ლაიქებს. ძალიან თუ დამეხმაროთ ხალხს დაუბრუნოთ რეიტინგი. ამისათვის თქვენგან მხოლოდ ლაიკის ნიშანზე ხელის დაჭერა საჭირო და არხის გამოწვევა. ძალიან გამახარებ მოკლე კომენტარითაც კი, თუ რამდენად საინტერესოდ მოგეჩვენათ ჩემი ვიდეო. ნახვამდის.